როცა დედა სამსახურში მიდის მენატრება. მაგ დროს მარტოობას გძნობ და ვარ მოგწოს. მშობლები უნდა მუშაობდნენ, მაგრამ დიდ დროს ამ დაატარებდნენ სამსახურში. დედამ 5 საათი უნდა იმუშაოს. 2 საათით. მუშაობა აუცილებელია, მაგრამ ცოტათ. ცოტამ ტკივა გული როცა მიდის, მაგრამ უნდა იმუშაოს თვითონ. ზოგჯერ უბრალდები. ცუდი არის, რომ ძალიან დიდ დროს ატარებს მანდ. რომ მოდის ხოლმე, მიყვარს ხოლმე და როცა არის სამსახურში არ მიყვარს. ცა დედა მიდის სამსახურში არ ტირიარ, ჩემ ბებოსთან მივდივართ. როცა დედა მიდის სამსახურში ძალიან მომწონს. გონი არა, ყველაფერი შეგიძლია გააკეთო რა. მარტო სახში როცა ხარ შეგვიძლია იცეკო. არავინ გიყურებს. თამაშობ ხოლმე, ტელევიზორს უყურებ. ადრე მეშინო და პატარა ვიყავი, მაგრამ ახლა ცოტა თავისუფლად გრძნობ უფრო თავს. მე მშობლებს ვრჩევ, რომ აქ სამსახურში იარო. არ უნდა იყოს ძალიან გადაჭვირთული, რომ ვეღარ მიხედოს ბავშვებს. დედა სამსახურში ნერვები არ უნდა მოუშალონ. ავარია რომ მოვიდეს დედას სამსახურიდან მალე. დედებს ვრჩევ, რომ რაც დრო აქვთ ბავშვებთან გაატარონ დრო. იმისთვის რომ ელაპარაკონ, ეთამაშონ. გაიზრდებიან ბავშვები მალე, ხო? ბავშვები მალე გაიზრდებიან და ამიტომ რაც შეიძლება მეტი დრო უნდა გავატაროთ მათთან და თან ერთი ძალიან საინტერესო რეკომენდაცია იყო ბავშვისგან. დედა სამსახურში ნერვები არ უნდა მოუშალონ. იმიტომ რომ ეს ხო პირდაპირ დედის ემოციები შეუშალოთ მარტო ნერვებია. პირდაპირ გადადის დედის ემოციები ბავშვებს, იმიტომ რომ დედას თუ სამსახურში ნერვებს უშლიან, არსებობს ალბათობა რომ დედაც ბავშვებს მოუშლის მერე ნერვებს. ამიტომ გავაკეთეთ ახალ თაობას და განსაკუთრებით დედებს სამსახურებში ხელმძღვანელებს მინდა ვთხოვოთ და ზოგადად მამებს უშალეთ. მამებს მამებს.